ქართული ღვინო პროვაინის გამოფენაზე უკვე 20 წელია გერმანია 10000-ობით დამთვალიერებელს და ბიზნესმენს მასპინძლობს. ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო ექსპოზიციაზე წელს საქართველოდან 16 კომპანია იყო წარმოდგენილი. ზატوار ქართველებსაც კი ვესაუბრო ქართული ღვინის უპირატესობებზე. ქართული ღვინის უპირატესობების დასამტკიცებლად გერმანიაში ქალაქ დიუსელდორფის საგამოფენო ცენტრში ქართული ღვინის 16 კომპანია შეიკრიბა. 500-მდე ჯიშის პროპაგანდას უცხოელი სპეციალისტებიც ეწეოდნენ. მათ უმეტესობას რამდენიმე კილომეტრის ფართობზე მოწყობილ პავილიონებში ქართული ღვინის საგამოფენო კუთხის მოძებნა არ გასჭირვებიათ. ლიზა გრანიკი წლებია ქართულ ღვინოს ამერიკის ბაზარზე დამკვიდრებაში ეხმარება. ვერ შეუძლია ამტკიცოს, რომ საუკეთესო ღვინო აქვს, მაგრამ ჩვენ, ვინც ათეული წლებია მათვაფასებთ, ვერაფერს გამოგაპარებენ. ქართული ღვინო მართლა საუკეთესოა, ამას ემატება მისი ისტორია და საოცარი ჯიშები. მისი ძალა მის გემოსა და ავთენტურობაშია. მე ყველას ვეუბნები, რომ თუ გინდა გაიგო, როგორია საქართველო, აქ უნდა მოხვიდე და პირდაპირ ერთი ჭიქა წითელი ან თეთრი მოითხოვო. ყოველწლიურად 3 დღით პავილიონებში შეკრებილ კომპანიებს შეხვედრების ორგანიზება, ახალი პარტნიორების და ბაზრების მოძებნა უმოკლეს დროში შეუძლიათ. ესპანური, ფრანგული, იტალიური ღვინის კომპანიები ახალი პროდუქციის პოპულარიზაციას პროვაინის მეშვეობით მისი დაარსების დღიდან ცდილობენ. ქართული კომპანიები პროვაინის გამოფენაში წელს მეათედ მონაწილეობენ. ეს არის საოცრად არომატული ღვინოები. შესაბამისად, ჩვენ იმედი გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ ამ ღვინოებით ძალიან მალე, ძალიან სერიოზულ ნაბიჯებს გავაკეთებთ ევროპის ბაზარზე. ტექნოლოგი ქართული მეთოდ. ჟან-მიშელ მორელი ქართული ღვინის წლების წინ დაინტერესდა. საქართველოში 2000 წლის დასაწყისში ჩამოვიდა და მას შემდეგ ქვევრის ტექნოლოგიით დამზადებულ ღვინოს ექსპორტს რამდენიმე კონტინენტზე ეწევა. ამბობს, რომ ქართული ღვინის მთავარი უპირატესობა ჯიშების მრავალფეროვნება და მისი დამზადების ქართული, ანუ ქვევრის მეთოდია. ჩვენ წავიღეთ ეს მეთოდი და ძალიან კმაყოფილები ვართ. თულია ასეთი რაოდენობის მომხმარებლის დაკმაყოფილება, მაგრამ ქვევრის ღვინო მხოლოდ განსაკუთრებული მომხმარებლებისთვისაა. პროვაინმა, რომელიც ცნობილია როგორც მსოფლიოს უმსხვილესი ღვინის და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო გამოფენა, მთელი მსოფლიოდან 4800 მონაწილეს წელს უკვე მე-20 უმასპინძლა. ღვინის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ საერთაშორისო გამოფენებზე ქართული ღვინის წარდგენის მთავარი მიზანი მისი ცნობადობის გაზრდაა. აქ არის წარმოდგენილი ჩინური, ჩხავერი, ის იშვიათი ჯიშები, რომელიც რამდენიმე წლის წინ დაუშვათ მივიწყებული იყო საქართველოში. ეს ერთ-ერთი ძალიან ძლიერი კუთხეა, რომელთაც საქართველო უნდა ვაჩვენოთ მსოფლიოს. გამოფენის პარალელურად დიუსელდორფში წელს რამდენიმე კონკურსიც გაიმართა. მუნდუს ვინ 2014-ში და პრემიუმის კლასის ღვინოების დაგემოვნებაში 6-მა ქართულმა კომპანიამ გაიმარჯვა. ქართულ ღვინოს უკვე იცნობენ, მაგრამ თვლი რომ ეს არ არის საკმარისი. სხვა ბაზრებთან ერთად ის ევროპულ დახლებზეც დიდი რაოდენობით უნდა მოხვდეს. პროვაინი ქართულ ღვინოსთან ერთად სხვა 5000-ზე მეტ მონაწილეს ახალი ბაზრისათვისების საშუალებას მომავალ წელს უკვე 21-ად მისცემს. ათასობით დამთვალიერებელი და ბიზნესმენი ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ ალკოჰოლური სასმელების გამოფენას კიდევ ერთი წელი დაელოდება.